გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, დღის მთავარ თემებს Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ კლუბი გალერი გაიხსნა, ბასიანი კი ისევ დალუქულია დღის ამბებში 2 საათზე ბასიანის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა განაცხადა, რომ თუ კლუბი უახლოეს დღეებში არ გაიხსნება, ბასიანი დაიხურება, რადგან მენეჯმენტს დიდი ფინანსური ზარალი ადგება. დატო გეთიას თქმით, ბასიანი შინაგან საქმეთა სამინისტროს მძევლად ყავს აყვანილი, რადგან პოლიციიდან გუშინ დაუკავშირდნენ მას და უთხრეს, რომ კლუბის გახსნის უფლებას აძლევდნენ, მაგრამ 1 საათში გადაწყვეტილება შეიცვალა. ცოტა ხნის წინ დაკითხვიდან გამოვიდა ბასიანის ერთ-ერთი დამფუძნებელი ზვიად გელბახიანი და ის იქნება ჩვენი პირველი სტუმარი დღის ამბებში 4 საათზე. 4 საათიანი კონსულტაციები კი ქართული ოცნების ოფისში და 16 დღიანი ვადა პოზიციების შესაჯერებლად პარტიის ოფისში უმრავლესობასთან გამართული კონსულტაციების დროს იმყოფებოდა ბიძინა ივანიშვილი და ასევე შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია. უმრავლესობის წევრები ერთხმად თანხმდებიან, რომ ნარკოტიკების მომხმარებლები უნდა გათავისუფლდნენ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან და მათ სახელმწიფომ უნდა უმკურნალოს. ნარკოტიკების რეალიზატორების მიმართ გამკაცრდეს სასჯელი. ადმინისტრაციული წესით მომხმარებლებს აეგზალებათ საჯარო სამსახურში მუშაობა და ასევე კონკრეტულ სფეროებში საქმიანობის უფლება. უმრავლესობა ვერ თანხმდება, რომელ ნარკოტიკულ ნივთიერებებს უნდა შეეხოს დეკრიმინალიზაცია, რა მოცულობით განისაზღვრება დოზების ოდენობა, რომლის აღმოჩენის შემთხვევაში პირი გათავისუფლდება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ შესაძლოა ამ საკითხზე კენჭისყრა პარლამენტში თავისუფალ რეჟიმში ჩატარდეს. ესწრებოდა ამ შეხვედრას, როგორც ცნობილია პარტიის თავმჯდომარე. განვიხილეთ ყველა საკითხი, რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული ნარკოპოლიტიკასთან. ჰქონდა მოცემულობა, როდესაც დაახლოვდა პოზიციები მთელი საკითხებთან დაკავშირებით. კონკრეტიკისგან დღეს თავი უნდა შევიკავოთ, იმის გამო რომ ვფიქრობთ, დაკონკრეტება გარკვეული საკითხების ხელშეუშლის მომავალში კიდევ უფრო მეტად ამ პოზიციების დაახლოებას. პრინციპები რჩება იგივე, პრინციპი არის ის, რომ ჰუმანური მიდგომა უნდა იყოს გამოვლენილი მომხმარებელთა მიმართ, რაც შეეხება ნარკოტიკების რეალიზაციას, ამ კუთხით იქნება პოლიტიკა გატარებული მკაცრი და ზოგადად მიდგომა არის ის, რომ უნდა მოხდეს რეგლამენტაცია იმ საკითხების, რომლებიც არის დაკავშირებული ნარკოტიკების მოხმარებასთან და ნარკოტიკების გასაღებასთან. იყო განსხვავებული მოსაზრებები, რჩება განსხვავებული მოსაზრებები მთელი რიგ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში მოხერხდება პოზიციების თლიანად დაახლოება. ამის დიდი იმედი მაქვს. არ არის ზოგადად გამორიცხული ისიც, რომ კენჭისყრა ჩატარდეს თავისუფალ რეჟიმში, როდესაც როგორც თქვენ თქვით, უმრავლესობა იღებს გადაწყვეტილებას, თუმცა კიდევ ერთხელ იმედს გამოთქვა, რომ მაქსიმალურად დაახლოვდება პოზიციები თითოეულ საკითხთან დაკავშირებით. პარლამენტის თავმჯდომარეს და უმრავლესობის წევრებს იმედი აქვთ, რომ საქმე თავისუფალ კენჭისყრამდე არ მივა და 16 დღეში დეპუტატები პოზიციებს შეაჯერებენ. ქართული ოცნების ოფისში გამართული 4 საათიანი შეხვედრის შემდეგ უმრავლესობის წევრებმა თქვეს, რომ 7 ივნისამდე აქვთ ვადა და ყველა სადაო საკითხზე უნდა მოხდეს შეთანხმება. რას ფიქრობენ მოძრაობა თეთრი ხმაურის წევრები ოცნების ოფისში გამართულ შეხვედრაზე? ამ თემაზე გირჩის ლიდერი და დავით სუბელიანი იქნებიან ჩვენი სტუმრები, ისევ საპროტესტო აქციები თუ რეალური ცვლილებები კანონში. რა გზას აირჩევენ ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციის მომხრეები და რა გადაწყვეტილებას მიიღებს ხელისუფლება. როგორც გითხარით, დავით სუბელიანი და ზურაბ ჯაფარიძე იქნებიან ჩვენი სტუმრები. ახალი დეტალები ხდება დოდო გოგოშაშვილის შვილის მკვლელობის საქმეში. Pirvelistvis ცნობილი ხდება, რომ თადარიგის პოლკოვნიკი საგამოძიებო უწყებაშია დაბარებული. როგორ მიმდინარეობს საქმის გამოძიება და რატომ მოითხოვა დოდო გოგოშაშვილს შინაგან საქმეთა მინისტრთან შეხვედრა. დოდო გოგოშაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი გადაცემის მეორე ნაწილში. გადაცემის ბოლოს კი მხატვარი ბუღაძე იქნება დღის ამბების სტუდიაში. მინდა მივესალმოთ ჩვენს სტუმრებს, კლუბ ბასიანის ერთ-ერთ დამფუძნებელს ზვიად გელბახიანს, ასევე ჩვენი სტუმარი იქნება, როგორც გითხარით, გირჩის ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე და საპრეზიდენტო კანდიდატი და მოძრაობა თეთრი ხმაურის წევრი დავით სუბელიანი. მანამდე გავიგოთ რა ხდება უკვე კლუბ გალერიში, რომელიც დაახლოებით 1 საათის წინ გაიხსნა. მფლობელმა განაცხადა, რომ კლუბში ყველაფერი არის წესრიგში და ისინი სტუმრებს დღეს საღამოს უკვე მიიღებენ. Pirvelis ჟურნალისტი რუსუდან დუმბაძე მუშაობს კლუბ გალერისთან და ის ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. რუსო, საინტერესოა, როგორც ხედავ, უკვე კლუბის ტერიტორიაზე ხარ შესული, რა ხდება ადგილზე?
დიახ, ლევან, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით კაფე გალერეში, აქ ახლა მიმდინარეობს თანამშრომლების მიერ დასუფთავების სამუშაოები და როგორც კაფეს წარმომადგენელმა სულ ცოტა ხნის წინ გაგვინცხადა, გაირკვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად არც ერთი ნივთი და ინვენტარი დაზიანებული არ არის, ასევე ის ამბობს ჩვენთან, რომ არაპირებს ფინანსური ანაზღაურება მოითხოვოს იმ დღეების სანაცვლოდ, რა დღეებშიც კაფე იყო დალუქული, რაც შეეხება მის ფუნქციონირებას, როგორც კაფეს დამფუძნებელმა განგვიცხადა, კაფე გალერეი ფუნქციონირებას აღადგენს ხვალიდან, ასევე აღდგება ბლოუ ბარის ფუნქციონირება, რომელიც ამავე შენობაში მეორე სართულზეა განთავსებული. კაფეს წარმომადგენლებისთვის უცნობია თუ რა ნივთმტკიცებები ამოიღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა და იყო თუ არა მათ შორის ნარკოტიკული საშუალებები. რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, ამ წუთებში მთავარ სამმართველოში კაფე გალერეის დირექტორი უფლებადამცველთან ერთად გამოკითხვაზე იმყოფება და თუ რა ინფორმაციას მიაწვდის ის სამართალდამცველებს გამოკითხვის შემდეგ გახდება ცნობილი. ასევე უნდა ითქვას, რომ ამ დრომდე დალუქულია სხვა ბარები და კლუბები, რომლებიც სპეცოპერაციის შემდეგ დაილუქა, თუმცა როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ცოტა ხნის წინ განაცხადა, ბასიანის ტერიტორიაზე საგამოძიებო მოქმედებები მალე დასრულდება, რაც შეეხება კაფე გალერეის, როგორც უკვე გითხარით, ფუნქციონირება მიმდინარე კვირაში განახლდება. რუსუდან დუმბაძე საუბრობდა კლუბ კაფე გალერეიდან პირდაპირ ეთერში და ახლა კი უკვე განცხადება, რომელსაც ავრცელებენ ბასიანის დამფუძნებლები, თუ ბასიანის კარი არ გაიღება 1 ივნისამდე ფინანსური ზარალის გამო ის შესაძლოა დაიხუროს, თუმცა მისი კარი ყოველთვის ღია იყო თავისუფლებისა და თანასწორობის მებრძოლი ადამიანებისთვის. დატერორებული და დალუქული ბასიანი დღეს პოლიტიკური მძევალია, ჩვენ სხვა კლუბებთან ერთად სისტემის დარტყმის მთავარ სამიზნედ ვიქეცით, თვეზე მეტია გვაშანტაჟებენ, მიზანმიმართულად გვესხმიან თავს დღემდე უცნობი სუბსტანციით ადამიანთა ინტოქსიკაციისა და ტრაგიკული გარდაცვალების ფაქტებზე ჩვენსკენ იშვებდნენ თითს, როდესაც პირველებმა გაუშვით საზოგადოებაში განგაშის სიგნალი დაარსების დღიდან ჩვენი სფერო მხარს უჭერდა სოციალური ცვლილებებისთვის მებრძოლ სამოქალაქო მოძრაობებს, ხელს უწყობდით ჩაგრული ჯგუფების ემანსიპაციის პროცესს, სწორედ ამიტომ 12 მაისის შავი პარასკევის საპოლიციო ტერორი არ იყო ტერორი მხოლოდ საკლუბო სივრცეზე, არამედ ყველა იმ ადამიანსა და ჯგუფზე, ვინც მხარში გვიდგას და ჩართულია უთანასწორობასთან ბრძოლაში. დაიხურება თუ არა ბასიანი, ჩვენ ამას უახლოეს მომავალში გავიგებთ და საინტერესოა რა უთხრეს ამ კლუბის ერთ-ერთ დამფუძნებელს თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში ზვიად გელბახიანმა დატოვა ცოტა ხნის წინ საპოლიციო უწყება და მას კითხავს, ზვიად, რა იყო დაკითხვის საფუძველი და მიზეზი, რა კითხვები ჰქონდა შენთან გამოძიებას და ჩვენ მაყურებელს მე წაუკითხე განცხადება, რომელიც ბასიანის დამფუძნებლებმა გაავრცელეთ, რას აპირებთ? მადლობა ლევან კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. დიახ, სამმართველოში იყო სტანდარტული შაბლონური კითხვები, თუ რამდენი დამფუძნებელი ყავს ბასიანს, როდის შეიქმნა, ანუ ის მონაცემები, რომლებიც პრინციპში საჯარო რეესტრიდანაც შეგვიძლია რომ ამოვიღოთ. მე მაქვს განცდა, რომ აქ იკითხება პოლიტიკური მესიჯები, მას შემდეგ მით უმეტეს, როცა კაფე გალერეი გაიხსნა და ბასიანი ჯერ კიდევ დახურულია. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და ბასიანი დიახ მაგ განცხადებაში წერია, რომ თეთრი ხმაურის მოძრაობასთან ერთად ყოველთვის იდგა სისტემური გადაცდომების წინააღმდეგ და ყოველთვის მოუწოდებდა პოლიციას, რომ კონსტრუქციულად ემოქმედა თავისი მოქალაქეების წინააღმდეგ. დიახ, კიდე ერთხელ მიმყარდება ეჭვი იმის თაობაზე, რომ ეს არის პოლიტიკური სარჩული აქვს ამ ყველაფერს. რა პოლიტიკური სარჩული აქვს ზვიად ამ ყველაფერს? ვინმეს უნდა რომ ვთქვათ ინტერესი აქვს, რომ ამ კლუბის ადგილზე ვთქვათ რაღაც სხვა თავისი სივრცე მოაწყოს? ვერ ხვდები, აი რო აუხსნა მაყურებელს და გითხრა, რა პოლიტიკური ინტერესი შეიძლება იდგეს ამ ყველაფრის უკან? ჩვენ ყველამ კარგად ვნახეთ, რომ ის ქმედებები, რაც 12 მაისს იყო განხორციელებული კლუბ ბასიანისა და გალერეის წინააღმდეგ, ეს შესაძლებელია, რომ თავიდან აცილებული ყოფილიყო ის თქვათ სპექტაკლი და ის დრამატიზება მოვლენების, რაც ვნახეთ, მარტივად შესაძლებელი იყო აცილებულიყო და არ დაგვენახებინა მსოფლიოსთვის, რომ ის ინდუსტრია, რომელიც თვითმყოფადია და რომელიც ერთ-ერთი ნათელი წერტილია ქვეყანაში, არ მოსხებოდა ასეთი ლაქა, თუმცა მივიხილეთ სხვა შედეგები. რაც შეეხება პოლიტიკურ სარჩულებს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კლუბი ბასიანი თეთრი ხმაურის მოძრაობასთან ერთად იყო პირველი, რომელიც უპირისპირდებოდა სისტემურ გადაცდომებს, ასე ვთქვათ, საპოლიციო შეცდომებს
და ჩემის ღრმარწმენით უბრალოდ მიზეზი რატომაც ეხა ბასიანი არ იხსნება დამოკიდებულია ჩვენს მოქმედებებზე თუ რას მოვიმოქმედებთ დაგეგმილ დღეებში როგორ იქნება ჩვენი რეაქცია იმასთან დაკავშირებით რომ ხალხი ელოდება ჩვენგან და თეთრხმაურისგანაც ბუნებრივია რეაქციას იმ საკითხზე ცოტა ხნის წინ რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნინო ჯავახაძემ განაცხადა რომ კლუბ ბასიანში მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და ამის გამო არ ხდება კლუბის გახსნა და პოლიტიკურ სარჩულზე საუბარი არის უადგილო ამბობს მინისტრის მოადგილე. დიახ ჩვენ გუშინ მე ამას ინფორმაცია კიდევ ამ მოქმედებები ტარდება თქვენ ხართ ინფორმირებული ამის შესახებ? გუშინ საკმაოდ კომიკურ სიტუაციაში აღმოჩნდით კიდევ ერთხელ გამოჩნდა რომ შესაძლოა ძალიან არაკოორდინირებულად მოქმედებს ერთის მხრივ დაგვირეკეს და გვითხრეს რომ ხვალ მოგვეცემოდა კლუბში შესვლის საშუალება თუმცა დაახლოებით 9 საათში დაგვირეკეს და გვითხრეს რომ კლუბის გახსნა გადაიდო და მე ამ შემთხვევაში ზვიად გელბახიანი ვარ დაბარებული დაკითხვაზე ეს ყველაფერი აჩენს განცდას რომ შესაძლოა მოქმედებს არაკოორდინირებულად ერთის მხრივ შინაგან საქმეთა მინისტრი აცხადებს რომ კლუბი გაიხსნებოდა 4 დღეში დაახლოებით 1 კვირის წინ გაგვიცხადა მან და ეს ვადები დარღვეულია და ქალბატონი ბეძრუშვილი მისი მოადგილე აცხადებს რომ კლუბი გაიხსნება 2-3 კვირაში ამ არაკოორდინებულ მოქმედებებს და ის რომ ერთი საერთო პოზიცია არ აქვს შესაძლოა ბასიანთან მიმართებაში კონკრეტულად ნათლად აჩენს კითხვებს და ეჭვებს რომ შესაძლოა ბასიანი იყოს ტყვედ თუ როგორ რას მოიმოქმედებენ ამ კლუბის თანადამფუძნებლები და ასევე თეთრხმაურის მოძრაობა მაგრამ ჩვენ როგორც ერთ-ერთმა ჩემმა კოლეგამ და თანადამფუძნებელმა ტატოგეთიამ განგიცხადათ კვირას ჩვენ ვაპირებთ დიახ გამოვიდეთ იმ სისტემური გადასტომების წინააღმდეგ სხვა კლუბებთან ერთად ეს იქნება აბსოლუტურად მშვიდობიანი მუსიკალური პროტესტი რომელშიც ის არტისტები იქნებიან ჩართულები რომლებიც ბასიანზე უკრავენ და სხვა ლოკალურ კლუბებში და ჩვენი მთავარი მოთხოვნა იქნება რომ დიახ ჩვენ ვაპროტესტებთ იმ ქმედებებს რაც 12 მაისს მოხდა და არა მარტო 12 მაისს ბოლოდროინდელ ესე ვთქვათ გადაცდომებს პოლიციის მხრიდან და ჩვენი ბრძოლა იქნება უკომპრომისო დიახ მიუხედავად იმისა რომ შესაძლებელია გქონდეს ეჭვი რომ კლუბი არის მძევლად აყვანილი ჩვენი ბრძოლა და მოქმედება იქნება უკომპრომისო ჩვენს აბსოლუტურად მშვიდობიანად ჩვენს სათქმელს გამოვხატავთ კვირას რომ ეს დეტალები უკვე თქვენთვისაც უცნობილია განცხადებაში წაიკითხეთ და მაინტერესებს რა საგამოძიებო მოქმედებები ტარდება რა ხდება კლუბში ისეთი რის გამოც არ გეძლევათ უფლება რომ შეხვიდეთ და კლუბმა დაიწყოს ფუნქციონირება. დაკითხვაზე ბრძანდებოდით, ან თქვათ, როდესაც ხდება ტელეფონით კომუნიკაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან ან შეხვედრისას, რას გეუბნებიან თუ ამის შესახებ ინფორმირებული არ ხართ? დიახ, ეს არაკოორდინირებული სხვადასხვა პოზიციები შესაძლოა წარმომადგენლებისგან კიდევ მიჩენს იმის ეჭვს, რომ მათ საერთო პოზიცია არ აქვთ და უბრალოდ წელავენ გახსნის პროცესს და გახსნის ვადებს. სამწუხაროა, როცა მინდა ამაზეც გავაკეთო კომენტარი, სამწუხაროა, როცა ბასიანი ამ შემთხვევაში არის კლუბი, რომელიც პოპულარიზაციას უწევდა საქართველოს. ერთ-ერთი წერტილი იყო ბასიანი ტურიზმისთვის და ტურისტებისთვის, რის გამოც ქვეყანაში ჩამოდიოდნენ და სამწუხაროა, როცა ეხა ბასიანის თანადამფუძნებლები ყოველდღიურად დაკითხვაზე არიან დაბარებულები და უბრალოდ თავის მართლების რეჟიმში ვართ. მაშინ, როდესაც სხვა პოზიციები უნდა იყოს სახელმწიფოსგან, შევხედავთ ჩვენს სახეებს პროკურატურაში, ეს უძილო ღამეები, სტრესული დღეები, ეს რაღაცა ფსიქოლოგიური ტერორი, მე არ ვიცი, რატომ დასჭირდა სახელმწიფოს მსგავსი რამ გაეკეთებინა. აი ამ განცხადებაში ნათქვამია, რომ თუ 1 ივნისამდე კლუბის კარი, ბასიანის კარი არ გაიღება, კლუბი შესაძლოა დაიხუროს. თუ შეგიძლია რომ გითხრა დაახლოებით რა ოდენობის ფინანსურ ზარალზე არის ამ შემთხვევაში საუბარი და ბასიანი აღარ იქნება იქ სადაც დღეს არის სხვაგან გახსნით თუ როგორია თქვენი სამოქმედო გეგმა?
დიახ, კონკრეტული ციფრებისგან თავშევიკავებ ახლა რამდენია ზარალი, თუმცა მინდა გითხრათ ის, რომ თუ 1 ივნისამდე არ მოგვეცემა კლუბში შესული საშუალება, ჩვენ მოგვიწევს, რომ მომავალი 3 თვე დავაკენსელოთ, ანუ გავაუქმოთ, რაც იმას ნიშნავს, რომ სამომავლო გეგმები და პერსპექტივები ბასიანის იქნება კითხვის ნიშნის ქვეშ. ჩვენ არ ვიცი, განვიხილავთ ყველა ვერსიას, იმასაც, რომ უბრალოდ ბასიანი გაწირეს და გააშავეს და ამით თავისი საქმე გააკეთეს და ჩვენ განვიხილავთ ყველა ვერსიას, განვიხილავთ იმ ვერსიასაც, რომ უბრალოდ აქ აღარ გვეძლევა საკუთარი საქმიანობის გაკეთების საშუალება და მოგვიწევს, რომ სხვა ქვეყანაში გადავინაცვლოთ და გავაკეთოთ ის საქმე, რასაც თბილისში საქართველოსთვის ვაკეთებდით. სამწუხაროა, მაგრამ თუ 1 ივნისამდე ამის საშუალება არ მოგვეცა, ჩვენ მოგვიწევს ესე ვთქვათ, სხვა გეგმებზე ფიქრი და მუშაობა. და სანამ დაგემშვიდობებით, ბოლოს კითხავთ, თქვენ ახსენეთ, რომ მუსიკალური აქცია იქნება კვირას და ამ ფორმით გააპროტესტებთ ხელისუფლების მოქმედებებს, სად ჩატარდება ეს აქცია? ეს იქნება საყოველთაო პროტესტი. მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ როგორც ვიცი, ევროპის მოედანია დაანონსებული, მე იქიდან გამომდინარე, რომ დაკითხვების სერიაში ვიღებ მონაწილეობას, ესე დეტალურად არ მაქვს ინფორმაცია ჩემმა მეგობრებმა სად გადაწყვიტეს ამ აქციის ჩატარება, როგორც ბოლო ინფორმაცია მქონდა, ეს იყო ევროპის მოედანზე. ეს იქნება საყოველთაო პროტესტი, იქნებიან სხვა კლუბები, ჩართულები, სხვა ფესტივალებიც, ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც სისტემურ ძალადობას გმობენ და ეს იქნება აბსოლუტურად მშვიდობიანი მუსიკალური პროტესტი, სადაც როგორც არტისტები და მუსიკოსები, ასევე ის ხალხი, რომელიც ჩვენ 12 მაისს გვერდში გვედგა, მიიღებენ მონაწილეობას. მადლობა კლუბ ბასიანის ერთ-ერთ დამფუძნებელს ზვიად გელბახიანს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი მე უკვე გადავინაცვლებ გირჩის ერთ-ერთ დამფუძნებელთან და საპრეზიდენტო კანდიდატთან ზურაბ ჯაფარიძესთან და მოძრაობა თეთრი ხმაურის წევრთან დავით სუბელიანთან. პირველ რიგში სანამ ვისაუბრებდეთ ქართული ოცნების ოფისში გამართულ შეხვედრაზე და ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებზე, მინდა შევაფასოთ ის განცხადება, რომელსაც ავრცელებენ კლუბ ბასიანის დამფუძნებელი თუ ბასიანის კარი არ გაიღება 1 ივნისამდე ფინანსური ზარალის გამო, ის შესაძლოა დაიხუროს. თქვენის აზრით, რამდენად აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს მყარი არგუმენტები, რომ მიმდინარეობს კლუბში საგამოძიებო მოქმედებები და ამის გამო დამფუძნებლებს არ უშვებენ იქ? ბატონ ზურაბ, გისმენთ. მოგესალმებით, პირველში მადლობა ჩართვისთვის. არა, მე არ მგონია რომ რაიმე საფუძველი ქონდა საერთოდ, მე ამჯერა რომ საერთოდ რამე საფუძველი ქონდა, როდესაც შევიდნენ ამ კლუბში 12 მაისის ღამეს და საერთოდ არ მგონია რომ ამ ოპერაციის რეალური მიზანი ის იყო, რომ მართლა ნარკორეალიზატორები დაეკავებინა და პრინციპში ამ ოპერაციის შედეგებიც მაგაზე მეტყოლებს, რომ რეალურად კლუბთან დაკავშირებით არაფერი არ აღმოუჩენიათ და ყველა რეალიზატორი პირობითად რეალიზატორი, იმიტომ რომ რეალურად ეს ადამიანები განსათავისუფლებები არიან, არანაირი რეალიზატორები ისინი არ არიან. ყველანი კლუბის გარეთ არიან დაკავებული და არანაირი საფუძველი არ აქვს, რომ ეს კლუბი დაკეტილი იქონათ, უბრალოდ ეხლა სავარაუდოდ რაღაცა გაყავთ დრო, რომ რაღაც საზოგადოებას ვითომ აჩვენებენ, რომ ეხლა რაღაცა საგამოძიებო მოქმედებებს ატარებენ, ანუ რა მოქმედებებია ჩაატარონ ამდენ ხანს ცარიელ კედლებში ზოგადად გაუგებარია თუ რამეს პოვნის შეძლებობა ქონდათ, აქამდე ისაც იპოვნიდნენ და მათ შორის საჯაროდ გახდიდნენ ამას ყველაფერს, მაგრამ ვერაფერი მსგავსი ვერ ქნეს. შემამისად ეს კლუბი არის სასწრაფოდ გასახსნელი და გასაგებია, რომ მისი მფლობელები არიან შეწუხებული, ისინი კონკრეტულად ფულს კარგავენ მთელი ამ დღეების განმავლობაში, გასაგებია, რომ მათ დაგეგმილი აქვს რაღაცა მთელი სეზონი და ყველაფრის დაქანცელება შეიძლება მოუწიოთ და ამის გამო კიდევ უფრო მეტ ფულს დაკარგავენ. სამეთად მათი გული წყობა და მათი განცხადების პათოსი არის სულად გასაგებია. დავით სუბელიანს მინდა ვკითხო, დავით, შესაძლოა თუ არა, თქვათ დაანონსდა უკვე ზვიად გელბახიანი საუბრობდა, რომ კვირას იქნება ევროპის მოედანზე აქცია. თქვენ ხედავთ თუ არა ამ ყველაფრის მიღმა, თქვათ ბასიანის დამფუძნებლები ამბობენ, რომ არის პოლიტიკური სარჩული მათ. უპასუხა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ, რომ არავითარი პოლიტიკური სარჩული არ არსებობს, ამაზე საუბარი არის უადგილო და კლუბში მიდის საგამოძიებო მოქმედებები. იცით, მთლიანად ეს ოპერაცია არის პოლიტიკური, პოლიტიკურ საშუალებებს ვლაპარაკობთ, გამარტავ გულისხმობთ, ნარკოპოლიტიკა ჩვენ ვიცით ერთ-ერთი ნეგატიური მხარე არსებული ნარკოპოლიტიკის არის ის, რომ ის მას იყენებენ ინსტრუმენტად, ძალადობის გასამართლებელი ინსტრუმენტად სხვა შემთხვევაში და ჩვენ ვნახეთ 12 მაისს ახალი გამოხატულება ნარკოპოლიტიკის გამოყენებისა სახელმწიფოს მიერ და ეს იყო წარმოუდგენელი ძალადობა, რომელიც განახორციელეს კლუბებზე. ნარკოპოლიტიკა ამ შემთხვევაში გამოყენებული იქნება როგორც ინსტრუმენტი კლუბებში შესასვლელად, ნარკოპოლიტიკის სახელით, თვითონ და რეალიზატორების დევნის სახელით მოხდა არნახული ძალის დემონსტრირება
ფაქტობრივად და ივანიშვილმა თქვა რომ ის მოვიდა და მან ახაც თავისი წესრიგი დაამყარა პირველ საათს როდესაც ის დაბრუნდა ფორმალურად პოლიტიკაში. ამ კუთხით არის ეს რა თქმა უნდა პოლიტიკური პროცესი მთლიანად და შემდეგ უკვე თუ ნახავთ რომ თავიდან იყო დაანონსებული 5 დღე უნდა ყოფილიყო კლუბები დალუქული, შემდეგ დაამატეს რამოდენიმე კვირა, გუშინ საერთოდ კომიკურ სიტუაციაში აღმოჩნდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვიყავით თეთრხმაურის მოძრაობის ოფისში და მე გინდა გითხრათ ბასენის დამფუძნებლები და დიდი ნაწილი არის თეთრხმაურის ლიდერები ასევე ერთად მუშაობთ და ჩვენ მედიასთან შეკრებას ვაპირებდით გქონდა ინფორმაცია რომ შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოძიება უნდა ორეკა ტატო გეთიას და უთხრა რომ გაიხსნება ამადან კონკრეტულად. ამაზე უკვე ისაუბრეთ თავად გეთი ამ და უკვე როცა ჩვენ მზადდებოდით მედიასთან შესახვედრად და ვფიქრობთ ამაზე გვესაუბრა და 50-54 წუთის სხვაობით განხორციელდა მეორე ზარი, აი ბოლო წამებში უშუალოდ მედიასთან შეხვედრას დავიწყებდით და გამოძიებამ თქვა რომ არის რაღაც გაუგებრობა, რამოდენიმე დღე გადაიდო. ეს ბუნებრივია რომ არავით არის დამატებითი საგამოძიებო მოქმედებები უშუალოდ კედლებში არ შეიძლება რომ ხდებოდეს, ხო? მართლა არ შვებიან, ხო? გაჯის ანალიზს ხო არაკეთებენ და ცემენტის ανალიზს, ხო? ყველაფერი სანახავი იყო, ნანახი აქვთ. მე არც ვარ დაწმუნებული იქ რა მართლა ადამიანები შედიან უბრალოდ დახურულია და უბრალოდ ეს ტოვებს შტაბეშტილებას და კი არა დაწმუნებული ვარ და ეს არის უბრალოდ ძევალი სიტუაციის, რათა ჩვენ ეს თუ ფიქრობენ რომ ის ამით შეიძლება გაგვაჩუმონ, ჩვენი პროტესტი გააჩუმონ, ჩვენი კრიტიკა გააჩუმონ, ეს არ გამოვა, იმიტომ რომ ჩვენს უკან არის სიმართლე და სიმართლეზე დიდი ღირებულება არ გაგვაჩნია არც ამ ხალხს რომელიც ამ ბიზნესში არის მათთვის უფრო დიდი ღირებულება არის სიმართლე ვიდრე დაუშვათ კლუბის როგორც ფინანსური ინსტრუმენტის და ბიზნესის შენარჩუნება გუშინაც ბევრს საუბრობთ ამაზე პრინციპში ამით სარგებლობენ იმიტომ რომ ერთის მხრივ ნათელია რომ ბიზნესსაც დაარტყეს იმიტომ რომ შეზღუდეს ბიზნესის შესაძლებლობები და რისკის ქვეშ დააყენეს ის მაგრამ მეორე მხრივ მათ იციან რომ ამ ბიზნესის უკან დგანან ადამიანები რომელთაც ეს ბიზნესი მხოლოდ ბიზნესი არ არის არამედ ეს არის სოციალური დავით აუცილებლად დაგიბრუნდებით ჩვენ ისე ზურაბ ჯაფარიძესთან მაქვს ახლა კითხვა ბატონ ზურაბ ჩვენ ნახეთ დღეს ქართული ოცნების ოფისში გამართული შეხვედრა რომელსაც ესწრებოდა ამ პარტიის თავმჯდომარე და ასევე შინაგან საქმეთა მინისტრი უმრავლესობის წევრებთან ერთად მოვისმინეთ განცხადებები და დრო 7 ივნისამდე რომ უმრავლესობამ უნდა მოახერხოს გუნდის შიგნით პოზიციების შეჯერება ჩვენ ვიცით რომ არსებობს აზრთა სხვადასხვაობა დოზებთან დაკავშირებით ასევე ნარკოტიკული ნივთიერებები რომლის დეკრიმინალიზაციაც უნდა მოხდეს როგორ ფიქრობთ იმ განცხადებების და იმ თქვა შეხვედრის შემდეგ იქნება თუ არა შესაძლებელი რომ დაახლოებით ერთ თვეში იყოს ახალი ნარკოპოლიტიკა მიღებული ზურაბ ჯაფარიძესთან არის ტექნიკური ხარვეზი რომელსაც ვთხოვ პროდიუსერს რომ გავასწოროთ და შემდეგ ისევ დაუბრუნდებით გირჩის ლიდერს მანამდე კი დავით სუბელიანისგან მინდა მოვისმინო დღევანდელ შეხვედრაზე შეფასება და იმ განცხადებებზე რომელიც გაკეთდა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში 4 საათიანი შეხვედრის შემდეგ გაქვთ თუ არა იმედი რომ ეს პრობლემა და მოთხოვნები რომელსაც აყენებდით იქნება საბოლოოდ პასუხგაცემული ადეკვატურად ხელისუფლებისგან ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ორი ასპექტი არის გამოსაყოფი ერთი ის რომ ეს შეხვედრა რო ხდება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ რამოდენიმე კვირის წინ სრულიად ჩახსნილი იყო ქართული ოცნება როგორც პოლიტიკური პარტია როგორც პარლამენტი უმრავლესობა ჩახსნილი იყო ამ პროცესიდან და შინაგან საქმეთა მინისტრი იყო ერთდროულად დაბატონებული ნარკოპოლიტიკის ბედს რასაც ჩვენ ვაპროტესტებდით იმიტომ რომ არ არის მისი გადასაწყვეტი და თავისთავად ეს კარგია რომ დაბრუნდა პოლიტიკური პროცესი დაბრუნდა პარლამენტში ქართული ოცნება როგორც მართველი გუნდი დაუბრუნდა ამ საკითხს მას შემდეგაც მათ ერთხელ უკვე უარყვეს ეს რეფორმა ეხლა მეორე რაც შეეხება შინაარსი რაც გამოვიტანეთ კომენტარებიდან გამომდინარე ну ერთი თუ გაუცებას იწევს იმიტომ რომ წელიწადზე მეტი პარლამენტში განიხილებოდა და მართლა აღარ არის განსახილველი არაფერი რა დოზებზე უნდა იმსჯელონ აქ არის პრინციპი მისაღები მთავარი ხა მოვისმენი კომენტარი რომ რომელ ნარკოტიკზე გაავრცელონ დეკრიმინალიზაციაზე რომელზე არა პრინციპს თუ ამ რეფორმის პრინციპს თუ იზიარებ ეს კითხვა არ უნდა ისმოდეს იმიტომ რომ ადამიანი რომელიც არის მომხმარებელი ის არ არის დამნაშავე თუ ეს ასეა მაშინ ნარკოტიკები არ შეიძლება ჩვენ გამოვყოთ შეიძლება რომელიმე ნარკოტიკის მომხმარებელი დამნაშავე იყოს და მეორე ნარკოტიკის მომხმარებელი არ იყოს და ამაშინ ეს ნონსენსია და ეს მიუღებელია და მიყავს დისკუსია ცუდი მიმართულებით, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ხა ეს მესიჯები ძალიან კარგად გვაქვს კიდევ საათი. დავით, არ არსებობს მაგალითად შედარებით ძლიერი და ნაკლებად ძლიერი პრეპარატები, რომელიც არ უნდა იყოს კანონით ეს გამიჯნული და განსაზღვრული. ლაპარაკი არის დეკრიმინალიზაციაზე, ანუ ადამიანი, რომელიც მოიხმარს, ან აქვს ნარკოტიკული საშუალება მოხმარებისათვის, თქვათ, რომ არ არის დამნაშავე. როგორ შეიძლება გემოვნების გამო, ან რაღაცა მიჩვევის გამო, რომელიღაცა ნივთიერებაზე და მეორეზე არ მიჩვევის გამო
დავყოთ ადამიანები დამნაშავეებად და არადამნაშავეებად, ხო? ეს არის ნონსენსი, ეს არის წარმოუდგენელი. ჩვენ რაც გვჭირდება რომ გავითვალისწინოთ ნარკოტიკების განსხვავებული ზიანის გამო, ეს არის ზიანის შემცირების პრაქტიკები. რაც არის დასანერგი და რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ვერაფერს ვერ დანერგავს და სწორედ ამიტომ გვინდა რომ ეს გამოვიდეს ძალოვანების სფეროდან და ამას ჩაერთოს კომპეტენტური. შინაგან საქმეთა მინისტრმა პარლამენტში სტუმრობისას განაცხადა რომ ეს არის პარლამენტის გადასაწყვეტი საკითხი და თუ მათ ექნებათ თქვა დეპუტატებს კითხვები მინისტრთან ისინი მზად არიან. მე ხა მზად ვარ გითხრათ ისეთი ინფორმაცია რომელზეც არ მისაუბრია აქამდე და ეხლა გეტყვით 12 მაისის ღამეს როდესაც უბრალოდ 13 მაისის როდესაც დაიშალა აქცია და მინისტრმა აგვიქვა ორი სანუკვარი შეხვედრა ერთი იყო კლუბების დარბევის ღამეს გამოძიება და ესეც რუტინული პრაქტიკა უნდა ყოფილიყო და ეს არ უნდა მიგვეღო აქციის შედეგად და მეორე ნარკოპოლიტიკის დისკუსიის განახლება ჩვენ მეორე დღეს მივედით და ერთ-ერთი გადაწყვეტილება ქონდა რომ შინაარსში არ ჩავსულიყავით და ფორმატი შეგვეთანხმებინა და მაშინ მცირე მიმოხილვა როდესაც გააკეთა ბატონო გახარ მგითხრა ესეთი რაღაცა მე ხო შემეძლო ბიჭებისთვის ბიჭებში გულისხმობ მე პარლამენტარები ესე თქვა რომ ბიჭებისთვის მე თქვა რომ ბიჭებო მიიღეთ ეს კანონი და მე ჩვენ აღვასრულებდით ანუ წესით როგორც უნდა იყოს ამ ქვეყანაში მაგრამ თქვა ეს იმდენად მნიშვნელოვანი თემაა რომ მე ამას ვერ მივცემ პარლამენტის გადასაწყვეტად ჩვენ უნდა აი დაახლოებით ესეთი იყო მორალი და მე ამას გულისხმობ იწეღა როდესაც ვამბობდი რომ შინაგან საქმეთა მინისტერი დაპატრონებული თემას და ეს არის არასწორი მოდელი ამ ქვეყანაში და ძალოვანები უნდა დავაყენოთ იმ ადგილას რაც მათ ეკუთვნით და არა მეტი. ნარკოპოლიტიკა, ჯანდაცვის საკითხები, სოციალური საკითხები, ზიანი, ჯანმრთელობის ზიანი, სოციალური ზიანი, ეს არ არის კომპეტენცია შინაგან საქმეთა სამინისტროსი და ეს ყველამ კარგად ვიცით. ამიტომაც ვთქვი რომ ძალიან გასახარია ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ პროცესი ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს კაბინეტიდან გადავიდა და ოპტიმისტურად უყურებთ ამ პროცესს, რომელიც არ ვიცით ჯერ როგორ დამთავრდება. არა, მე არ მაქვს საფუძველი რომ დიდი ოპტიმიზმი ვიქონიო იმ კომენტარებიდან გამომდინარე რაც დღეს მოვისმინეთ. მაინც ვფიქრობ რომ ეს არის მმართველი პარტია რომელიც შეშინებულია და გამბედამ ნაბიჯებს ვერ გადადგამს თავისთავად ის ფაქტია რომ მათ ერთხელ უარი თქვეს და ეხლა დაუბრუნდნენ ამ თემას ესე მნიშვნელოვნდა მათზე უნდა ისაუბრა რა მოხდა რატო დააბრუნეს მაინდა-მაინც ასეთი ბევა მიტინგები უნდა გადავიხადოთ ხარჯად საზოგადოებამ რომ მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხები განხილვდეს 2 წელი მზადდებოდა ეს პროექტი მადლობა მოძრაობა თეთრი ხმაურის ერთ-ერთ დამფუძნებელს დავით სუბელიანს რომელიც იყო ჩვენი სტუმარი ახლა კი უკვე გირჩის საპრეზიდენტო კანდიდატი ზურაბ ჯაფარიძე იქნება ჩვენი კითხვის ადრესატი ბატონ ზურაბ თქვენს პესიმისტურად ხართ განწყობილი იმ პროცესის მიმართ რომელიც მართლმა პარტიამ დაიწყო კონსულტაციები გუნდის შიგნით და 7 ივნისამდე საბოლოო გადაწყვეტილებების მიღება, შეჯერება, რომელიც უკვე შემდეგ ივნისში უნდა აისახოს საკანონმდებლო ცვლილებებში. შეძლებს თუ არა ხელისუფლება რომ გადადგას კონკრეტული ნაბიჯები და შეასრულოს ის დაპირებები, რომელიც მისცა პარლამენტის შენობის წინ შეკრებილ ახალგაზრდებს, რომლებიც მართავდნენ აქციას. მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა და ბოდიში ამ ტექნიკურ ხარვის არ ვიცი რის გამო ხდება რამდენჯერმე გავითიშეთ, მაგრამ კი არ მეც არა ვარ განსაკუთრებული ოპტიმიზმით განწყობილი ამ შეხვედრასთან მიმართებაში. ჩვენ პრინციპული სხვაობა რაც არის ამ შეხვედრასა და წინა მსგავს შეხვედრებს შორის, რომელიც არაერთი გამართულა პარლამენტის გარეთ, არის ის რომ ამ შეხვედრებს ესწრება თვითონ ივანიშვილი, რაც იძლევა რაღაცა ოპტიმიზმის საფუძველს იმისაც რომ რაღაცა გადაწყვეტილება მაინც იქნეს იღებული, იმიტომ რომ ამ გუნდს ზოგადად უჭირს გადაწყვეტილებების მიღება და ნუ შესაძლებელია ივანიშვილის ფაქტორმა გადაწყვეტილებას რომ რაღაცა გადაწყვეტილება მაინც მიიღო. მაგრამ ზოგადად ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში რამეს რადიკალურად შეცვლიან. ამის მოდივი მაინც და მაინც არ მაქვს. ჩემი აზრით რაც მოხდება არის ის რომ ყოველდღიურად მარიხუანასთან მიმართებაში გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს, მათ შორის მომავალ კვირაში კიდევ ერთ გადაწყვეტილებას მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც საავადმყოფო დამთავრდება საქმე ჩვენი გირჩის გამარჯვებით და ადმინისტრაციული სასჯელით გაუქმდება მარიხუანას მოხმარების გამო და მე მგონია რომ სწორი გზა ბრძოლის არის სწორედ ეს საკონსტიტუციო სასამართლოს გზით და ზეწოლით ხელისუფლებაზე რომ რაღაც კონკრეტული რაღაცები კონკრეტული გამარჯვებები გავიფორმოთ და ესე წავიდეთ ნელ-ნელა წინ, იმიტომ რომ ის ლოგიკა რომელიც გამოიყენა საკონსტიტუციო სასამართლომ კონკრეტულად მარიხუანას მოხმარებასთან მიმართებაში საქმე ნომერ 712-ში ის ლოგიკა შემდეგ შევა გავრცელდეს მათ შორის სხვა ნარკოტიკებზეც, სადაც სახელმწიფო იტყვის რომ საკონსტიტუციო სასამართლო იტყვის რომ ადამიანის დასჯა იმ შემთხვევაში თუ ერთი ადამიანი სხვა ადამიანებს ზიანს არ აყენებს, არის არასწორი და ადამიანს აქვს უფლება, რომ თვითონ იპოვოს თუ ეძიოს საკუთარი ბედნიერება. მგონია რომ ეს არის სწორი გზა და ამის იმედი უფრო მაქვს, ვიდრე იმის იმედი, რომ ეხლა ოცნების ხალხი შეიკრიბებიან და ხელისუფლების გადაწყვეტილებამდე თქვენ ახსენეთ გირჩის სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში, რომელზეც თუ არ ვთქვი 30 მაისს უნდა იყოს გადაწყვეტილება. მე მგონი ცოტა ვილაპარაკე. ბატონ ზურაბ, გესმით ჩემი ხმა? გესმით ჩემი ხმა?
Საწუხაროდ გვაქვს ტექნიკური ხარვეზი, მე დავემშვიდობები გირჩის დამფუძნებელს და საპრეზიდენტო კანდიდატ ზურაბ ჯაფარიძეს და უკვე ჩვენ რეკლამის შემდეგ გავიგებთ თუ რა სიახლეებია დოდო გუგეშაშვილის ოჯახზე თავდასხმის საქმეში. თადარგის პოლკოვნიკი და საგამოძიებო უწყებაში არის დაბარებული. რეკლამის შემდეგ უკვე დოდო გუგეშაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი და ასევე ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენების და ახალ საკანონმდებლო ინიციატივაზე გია ბუღაძესთან ვისაუბრებთ დღის ამბების სტუდიაში. და ახალი დეტალები არის დოდო გუგეშაშვილის ოჯახზე თავდასხმის საქმეში. ცნობილი ხდება, რომ დღეს დოდო გუგეშაშვილი არის დაბარებული საგამოძიებო უწყებაში და ის რა კითხვები არსებობს მასთან მიმართებაში და ითხოვდა შეხვედრას ასევე შინაგან საქმეთა მინისტრთან. ამის გაგებას უკვე ვეცდებით თავად დოდო გუგეშაშვილისგან. მოგესალმებით, ქალბატონო დოდო, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. რატომ ხართ დღეს დაბარებული საგამოძიებო უწყებაში და რა ახალი დეტალები არის ცნობილი ამ საქმესთან დაკავშირებით თქვენთვის? სამწუხაროდ გაითიშა ტექნიკური ხარვეზი არის ჩვენ ვეცდებით ისევ რომ გადაცემის დასრულებამდე აღვადგინოთ კავშირი დოდო გუგეშაშვილთან. მანამდე კი ჩვენი სტუმარი სტუდიაში არის მხატვარი გია ბუღაძე. მადლობა ბატონო გია რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს და ხართ ჩვენი სტუმარი. თემა რომელმაც ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია საზოგადოებაში, კულტურის შესახებ მოქმედ კანონში არსებული ჩანაწერის გაფართოება, რომლის მიხედვითაც თუ თქვათ კონკრეტული ნაწარმოები აღურევს ეროვნულ ეთნიკურ, რელიგიურ და რასობრივ შუღს, გადაგებს ომს და ძალადობას, პროპაგანდას უწევს პორნოგრაფიას, შესაძლებელია ეს სასამართლოს ზალით აკრძალული და დაყადაღებული იყოს. თქვენ როგორ გაიგეთ ეს ჩანაწერი, როგორც ადამიანმა, რომლის ნახატს, ან თქვათ ნებისმიერ ნამუშევარ შეიძლება შეექმნას საფრთხე? რას ნიშნავს? ეს არის ცენზურის მცდელობა თუ რასთან გვაქვს საქმე? რა თქმა უნდა, ცენზურის მცდელობით გამარჯობა მოგესალმებით ლევან. და თქვენს მაყურებელსაც მივესალმები. რა თქმა უნდა, ეს ცენზურის მცდელობა, თუმცა ბოლომდე შეიძლება ვერ იცნობიერებდნენ ავტორები, თქვათ, უბრალოდ განმაახლებლები ამის რასაკეთებენ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენივართ იცნობიერებენ რასაც აკეთებენ. თუმცა მე ამას ძალიან ასე დრამატულად არ შევხედავდი, ახლა ცოტა უცნაურ რაღაცას ვამბობთ, რომ რაზე ახლა ლაპარაკი? ეს 97 წელს ყოფილა თავიდან ასე მონახაზი. კანონში იყო ჩანაწერი და რომლის დაზუსტებაც მიმდინარეობს. ახლა ეს არის როგორი აბსურდი, იცით, რომ თვითონ ჩაიგდებენ და გაიმასხარებენ თავს. აი ეს ადამიანები, ვინც ეს აბოკაჩი, ერთ ინტელექტუალური პრობლემები აქვს. აი ცნობიერების და ინტელექტის განათლების პრობლემა დგას დღეს ჩვენს პარლამენტარებში. რეალურად ეს კარგად ჩანს, ახლა რა ცენზურაზე ლაპარაკობ და რა აკრძალებზე ლაპარაკობ. მაშინ ადექი და ნახევარზე მეტი სოფლიო ლიტერატურა გადაყარეთ წყალში, არ წაკითხო ახალგაზრდებს. და რეალ ბალზაკიდან დაწყებული, რა ვიცი, რადგან კაცო 1001 ღამიდან დაწყებული, შოთა რუსთაველი და დღევანდელი ლიტერატურა დამთავრებული, ყველაფერი ამოშალო, ხო? ფაქტიურად რაზეა ლაპარაკი? აურაცხელი მოწოდება ბრძოლების მიმართ, ბრძოლებისთვის, თავდადებისთვის და კიდევ პორნოგრაფიაც არის და ეროტიკაც არის და ასე შემდეგ. იგივე ჩვენი გენიალური ვეფხისტყაოსნის ერთ-ერთი პირველი ილუსტრატორი, ევროპელი ილუსტრატორი სხვა შორის, მიხაილიჩი, აი ჩვენმა ხალხმა ეს არის პირველი პორნო მხატვარი იყო ეს კაცი. ჩვენება ბუკვალურად ეროტიკული სცენების მხატვარი, პორნო მხატვარი იყო რეალურად და მოეწოდა ჩვენს თავადაზნაურებს იგი პეტერბურგში გაიცნეს და ჩამოიყვანეს და დაახატირა. ესე იგი, თქვათ ახლა მომენტ რომ გამოფინოთ მისი ნახატები, ხო? რა, უნდა ამოვხიოთ და ამოგვლიჯოთ მის მიერ დახატული ნახატები და გავუკეთებთ ჩვენი ვეფხისტყაოსნის ილუსტრაციის საქმეში. ეს აბსურდია, ყველანაირად აბსურდია. კიდევ ერთი ნიშანია, რომ საერთოდ არ იციან ბოლომდე რაზეა ლაპარაკი. მე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ძალიან მნიშვნელოვანი. საერთოდ კრიტერიუმი, როგორ უნდა დაადგინო, რა არის დაუშვებელი და რა არის დაშვებული, ხო? ვინ უნდა განსაზღვროს? ვინ უნდა განსაზღვროს? კაცო, პლატონიდან დაწყებული, არისტოტელით განვითარებული, ამოსული აგერ თანამედროვე ფილოსოფები ვერ გაარკვეს ბოლომდე კრიტერიუმი საერთოდ რა არის. როგორ ახლა მოსამართლეს რა ასეთი მონაცემი უნდა ქონდეს ინტელექტუალურად დადგეს და თუმე იმან დაადგინოს რა არის თქვა ხელოვნების ნაწარმოები და არის უზნეოდ და თქვა მახინჯი რაღაცა მსგავსი ასეთი რაღაცა. ნუ აბსურდია, ხო? ფაქტიურად მაშინ უნდა გამოიყენოს ექსპერტების თელი ჯარი. ექსპერტები ეხა წარმოიდგინეთ, მიცროს მჩევებს, მიცებს, ესე იგი აი ამ ნუ არის აბსურდის სისულელის თეატრი, რაც არის ჩვენი პარლამენტარების ტვინში. დაბადებული და მაგრამ ავატყოფობა, მეტი არაფერი. და მეორე მომენტი, რომელიც უკვე ცოტა იუმორით შევხედავ ამას, თუმცა ყველაფერი იუმორია ჩემთვის პირადად მაინც მასია, ძალიან კარგი თუ გავიღებენ. ესე იგი დარწმუნებული ვარ, ჩვენ მოგოცემას ტივული უფრო თამამები ვიყოთ. იმიტომ რომ რეალურად ორი იმპულსი აძლევს ხელობას, საერთოდ იმპულსი, მისთვის რომ იმოქმედოს. ანუ შტაბონები რა თქმა უნდა დაანგრიო რა, უბრალოდ გაქსურული დაანგრიო. აი გაქსურული პირი გაუწიო წინააღმდეგობა. წარმოიდგინე ორი მომენტი ამოძრავებს მეთქი, ან ბაზარი, ან კიდევ წინააღმდეგობა.
ხო ბაზარი მოგეხსენებათ კლავს ხო და ხოლო მეორე მომენტ წინააღმდეგობის დაძლევა ეს არის ყველაზე დიდი შემოქმედებითი სტიმულების მომცემი დადონ და რამდენი ლექსი დაიწერება და რამდენი ნაწარმოები დაიხატება და კიდევ დაიდგება ფილმები ნახოთ მაგრამ ფაქტია საწინააღმდეგო ფაქტია რომ ეს არის კიდევ ერთი მორიგი სისულელე რომელიც ჩაიდინა დღეს ჩვენმა პარლამენტარმა თავად გონებით და ფიქრით რეალურად ეს არის აბსურდი რომელიც არაფერს არ შეცვლის გარდა იმისა რომ კიდევ ერთხელ გაიბითურებენ თავს აუცილებლად უნდა გადავიდეთ თემაზე ბოლო დღეების განმავლობაში რაც ხდებოდა თბილისში. საინტერესო თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესებს. ეს იყო რაღაც გასდა თუ არა ეს ყველაფერი თქვა იმ მოთხოვნებს რომელიც თქვა ისმოდა ორივე აქციაზე თუნდაც ნარკოტიკების თქვა ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია რაღაც კონკრეტული ჯგუფის არ შეკრება და აქციის არ ჩატარება თუ უკვე სხვაგან წავიდა ეს ყველაფერი რადგან ჩემს შტაბ-ბეჭდილება და ძალიან ბევრი ადამიანისგან მოვისმინე რომ ეს გასცდა ამ მოთხოვნებს და ჩვენ უკვე სახეზე გქონდა სულ სხვა პროცესი. მე ყოველთვის ვამბობდი რომ ყველაფერი პოლიტიკაა ამ სამყაროში საქართველოში ზოგადად სამყაროში ყოველთვის თვით ხელოვნებას პოლიტიკაა საბოლოო ჯამში და მათ პოლიტიკაზე აკეთებს აქცენტს თავის დროზე იგივე ამერიკას ცდილობდა ექსპრესიული აბსტრაქციონიზმის შემოტანა და პოპ-არტის შემოტანა დაინგრია საბჭოთა კავშირის ხო რეალურად ხდება იგივე ფილმებით ასევე კომუნისტებიც ასე ცდილობდნენ თავიანთი პროპაგანდული ხალხით საარტისტული ხალხით გაეკეთებინა ყველაფერი პოლიტიკაა საბოლოო ჯამში და ამ შემთხვევაშიც მოხდა პოლიტიკური თამაში რამდენიმე ძალასთან მე ასე მგონია მე არა ვარ ანალიტიკოსი პოლიტიკის მიმართულებით შეიძლება თქვა რომ ეს იყო ორი ძლიერი ძალის დაპირისპირება სადაც რა თქმა უნდა დაიჩაგრა ერთ-ერთი დღეს ახლა მილანში ეს ადამიანი მოცოდა დაჩაგრეს სამშეთხოვში ლაპარაკობ იმაზე კალაძეზე ბუნებრივია ეს ღამის ეკონომიკას დაარტყეს მე ასე მგონია და გასაგებია დაარტყა გარკვეულმა ძალამ რომელიც ყველაფრის და ყველაფრის სათავეში უნდა იყოს და ის მასში ცხოვრობს ეს რომ ფლობდეს ყველაფერს და მართავდეს ყველაფერს ეს საოცარი უნარია საოცარი სურვილია მის და ჯერჯერობით გამოუდის იმიტომ რეალურად საქართველოში და საერთოდ სოფლიოში და ადამიანის ცნობიერებაში ყواسია ორი რაღაცა ჩაგრავს ადამიანს. ან ორი რაღაც აკარგინებს ადამიანს ადამიანურ სახელს. ძალიან დიდი სიღარიბე და ძალიან დიდი ფული. ერთ შემთხვევაში ცხოველი ხდება, საწყალი ხდება, უბედური ხდება, ცხოველი ხდება, ნაგავს ქეკავს. მე კი არ ვაკნებ, უბრალოდ ასე ხდება. და მეორე შემთხვევაში ურჩხული ხდება. აქ არის სწორედ აი შუალედურის და აი სოკრატესთან დაწყებული კაცობრიო მეცემს შუალედს არც ერთი იყოს და არც მეორე და სწორედ ეგ დაიკარგა ხა შორს ვარ გავაგრძელო და ვერ ვილაპარაკო ხა მართული ჯგუფები ხო გარშემო ხა ეჭვი არავის არ ეპარება რომ გარშემო რას ტრიალებდა თქვა ამ ახალგაზრდების ამ აქციასთან დაკავშირებით რომელსაც მე მაქვს შეკითხვები პირადად ხო ძალიან ბევრი რაღაცა მათთან მიმართებით მაგრამ ბევრად მეტი სიმპათიით ვარ მათ მიმართ ვიდრე რომელიმე სხვა ჯგუფების მიმართ იმიტომ რომ არ ამგონია მათ მიღმა რამე იდგეს იმიტომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ვიცნობ ჩემი სტუდენტები არა რომლებიც იქ წავიდნენ და მართლა გულანთებულები იყვნენ ამ მუსიკაში ამ ცეკვაში ამ რიტმში ისინი გარკვეულ თავისუფლების იმპულსებს იღებდნენ რასაც მე ჩემს ახალგაზრდობაში როკ მუსიკაში ვიღებდი ხა დღეს როკ მუსიკა გავავლებ პარალელს თქვა თქვენს ახალგაზრდობაში როგორც რაც იყო თქვა პროტესტის გამოხატვის ფორმა როკ მუსიკა და დღეს ელექტრონული მუსიკა ხო მაგრამ გამეორება არ არის არა რა თქმა უნდა გამეორება ბოლომდე არ არის იქ მაინც სოციალური ჩანდაპირების სოციალური პროტესტი თან ჩვენ საბჭოთა როკი ამ საბჭოთა კავშირში გაგებული ეცეპელინი და თქვა დი პარპლ ან იგივე ჯიმი ჰენდრიქსი ბევრად უფრო ანტისაბჭოთა იყო ანტისახელმწიფოებრივი იყო ამიტომაც მას ებრძოდნენ და უპირისპირდებოდა ჩვენ ყრიდნენ ხო სხვადასხვა თქვა შეკრებები და ასე თმებს ყრიდნენ ხა წარმოიდგინე მე გრძელი თმა მქონდა წარმოიდგინე ახალგაზრდობაში და სკოლაში მოდიოდა რომ დაემოკლებინა ჩვენთვის თმები ხო ეს ხდებოდა მარტივი რაღაცა მსგავსი აქ არის იმიტომ რომ ქვეყანას მართავს ჩემი თაობის ადამიანი მისთვის ბუნებრივია გაუგებარია ეს უცებას და აღმაფრენა თუმცა იქ მეორე მომენტში რა თქმა უნდა მისი შვილი რომელიც ასე კარგად არის ჩასმული ამ სიტუაციაში რომელიც თითქოს ალტერნატიულ ფორმებს თქვი იგებს კიდევ შემოგთავაზი კიდევაც სახელდახელოდ გაკეთებული რეპი მაგრამ მეორე მხარეს მინდა გავიხედო რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მე შევთავაზე სხვათა შორის და ეხლა კიდევ თქვენი ეკრანზე შევთავაზებ მოდი ფაშიზმზე ზოგადად ლექციები წავიკითხოთ თავიდანვე ფაშიზმის ისტორიის შესახებ მე არ ვარ დარწმუნებული ბოლომდე წაკითხული აქვს და იცი ფაშისტური იდეოლოგია ვიღაცება იმიტომ კი არა რომ მე იმას კი არ ვამბობ ისინი თქვა ინტელექტით არიან მოსულები არა ისინი რაღაც იმპულსებით მოვიდნენ დაფიქრებულა რომ ფაშიზმის იდეოლოგიის მიღმა დგას საკმაოდ სერიოზული თეორიული საფუძვლები რომელიც რა თქმა უნდა ჩემთვის მიუღებელია მაგრამ კვლევისათვის და დაფიქრებისათვის ძალიან საინტერესოა გაუგიათ მათ ჰაუსკოფერის თეორიები გაუგიათ დიტრიხ ეკარტის თეორიები ესენი ფაშიზმის იდეოლოგიები არიან ხა ჰიტლერი არ მოსულა ცარიელ ტარიელზე რა იულიუს ევოლას მაგალითად რასისტული ტიპის თეორია, რომელიც ძალიან საინტერესოა. თუ ამას ჩაუკვირდებენ, ჩაუღრმავდებენ, აღმოაჩენ რომ ფაშიზმი სულ სხვა მოვლენაა. ანტირელიგიურს გარკვეულ თვალსაზრისით, რა ქრისტიანობა, რა ეკლესია, ღმერთო ჩემო, იქ საერთოდ იქ თემა არ არსებობს. პირიქით ეკლესიას უპირისპირდება. ციხეში გამოკეთა პასტორები, იგივე ჩვენი გენიალური ადამიანი, წმინდანი ადამიანი.
გრიგოლ ფერაძე, წმინდა გრიგოლ ფერაძე გაზის კამერაში ამოახჭე, ხო? რაზეა ლაპარაკი? პირიქით არის რაღაც, მაგრამ კარგი იქნება თუ ვიღაცა შეიძლება ყველაზე ვერ ვიმოქმედო და ვერ იმუშაოს ყველაზე ამ ჩემ წინადება, მაგრამ ვიღაცა შეიძლება ვიღაცა დაფიქრდეს რა არის. თუ იმაზე არ ფიქრობ, თუ მართლა ქართველები ვარ და თუ მართლა გული გვაწუხებს, მართლა ქართული გული რო ამოგლიჯეს. ტატუნაშულს, იმაზე რატო არ ახშფოთ და რატო არ გამოვარდი? ხო ამოგლიჯეს რა? რატო ფიქრობ იმაზე რომ თქვა სადმე სხვაგან არიან იკრიბებიან თქვა უკაცრავად პასუხია სხვანაირად მოაზროვნე ახალგაზრდები და ისინია ჩასაკლავი და კასალახი ხო ჩასახოცი და იქ პროტესტის გზნობა რატო არ გაგიშთათ ბორდელიზაციასთან დაკავშირებით თუ გაგიშთა ხმამაღლა თქვი მაშინ უკვე არ დაემთხოვა უკვე რაღაცები ჩtildeოდეს დამკვეთს ხო ამიტომ რეალურად ფაშიზმის თეორიის შესწავლაა საჭირო რეალურად და ვნახოთ რა არის კარგი და რა არის ცუდი საშველი ჩვენი არის განათლებაში და ჩვენი უბედურება გაუნათლებლობა რომელიც მოიცავს თელ პარლამენტებს ისე ჩვენ establishments და მოიცავს ზოგადად ჩვენ საზოგადოებას თუმცა ქართველი ერი ინტელექტუალური ერია ნიჭიერი არტისტული ერია და თუ ჩაუღრმავდება ამ თემას, მიხვდება, რომ ეს საშიში გზა არის, რომელშიც გამარჯვებული არ იქნება. ერთ მაგალითს მოვიღო. თავის დროზე როცა ჰიტლერი მოვიდა, თავიდან 3% იყო და მე გახდა 32%. ჰილდებურგს დიდ კაც ჰილდებურგი იყო მაშინ პრეზიდენტი გერმანიის. ეგოდი რომ გამოვიყენებ და გაუშვებო. როგორ გამოიყენა კარგად ხედავთ ჰილდებურგი მოკვდა მაგრამ რეალურად გერმანია გადაიჭირა ფაქტობრივად მოუსავლეთში ხო რამდენი ხანი დაჭირდა ამ გენიალურ დედიდერს ქვეყანაზე ფეხზე დამდგარიყო და როგორ დადგა თქვენ ხედავთ მე მოგწონთ ჩვენ მსგავსი რა არც კი დაგვემუქრება მადლობა მინდა უთხრა ჩვენს სტუმარს ხატვას ბატონ გია ბუღაძეს და სამწუხაროდ მოდიშ გიხდით ტექნიკური ხარვეზის გამო ჩვენ ვერ შემოგთხოვთ თავაზეთ დოდო გუგეშაშვილის ჩართვა თუმცა დაეპრეგოლის მაყურებელს გეტყვით დადასტურებული ინფორმაციით ის დღეს 7 თებერვალს მომხდარი თავდასხმის გამო დაბარებული არის საგამოძიებო უწყებაში რა სიახლეები არის ამ საქმეზე ჩვენ მაყურებელი უკვე ამ საინფორმაციო გამოშვებებიდან გაიგებთ დღეს საღამოს 20 საათზე კი გელით ინგა გრიგოლიას რეაქცია ხვალ დღის ამბებს მთავარი თემებით და მთავარი სტუმრებით უკვე ამ სტუდიიდან დიანა ტრაპაიძე გაუძღვება მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად